Voga salve bit. Programa Geoloji Braşı devam zaten saat. Abi bu trezeri centri tadı radyosit. Biro bitat otki etteğuli. Da moçemuli trezeri da ukot samot ton nazilat. Ne şeyizle bagavak eto çetan zulundan. İm devroba. Muabrune. Avirçiyot obyekti kutxet etdini. Ta obyektat modi avigot raime segment. Avirçi segmenti certil etdini. Es certili iqos 0 3 teli 6 miateli pirobitat. 0 3 teli 6 miateli. Meore bolo ikos segmentis 0 3 teli 8 miateli. Esit segment dasulda. Kutxe aris 2 pi me3-edi. Ეს 2 π მე 60-ი. ნახან 60-ი რა გყოფთ? 2 π რადიან, ანუ 360 გრადუს. ეს გავამრავლოთ რაღაცა კაზი. რომელიც შეიცვლება 1-დან 60-ამდე. ხოლო რომელი წერტილი სიმართაც ვაბრუნებთ, ეს არის A. გაიცვლება 1-დან 63-ამდე. Ай, ასეთ რაღაცას მივიღებთ. Ანუ გავანაწილეთ 60 ნაწილად. Მოდი ამ სეგმენტის შუა წერტილები ავიღოთ, მნიშვნელოვანი წერტილები, ანუ ციფერბლატი. Ჩვენ დაგვჭირდება 12-ად მოპრუნება. Ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიძახოთ იგივე ბრძანება, ოღონდ სეგმენტის ნაცვლად. Უნდა ავირჩიოთ წერტილი. Ეს წერტილი იყოს 0.37 მიათი. 0.37 მიათი. მაგრამ 60 ნაწილად დაყოფა არ გვინდა, ამიტომ 2 პის მე12-ები ავიღოთ. Და კა რომ იცვლებოდეს 1-დან 12-ამდე. Ესეც მნიშვნელოვანი წერტილები ავიღეთ. Ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ტექსტი და ჩავსვათ 1 2 3 დაახლოებით 12-ამდე. Და შეგვიძლია სასრულ ადგილას დავამაგროთ, თუმცა შესაძლებელია ჩვენ ავიღოთ რაიმე წერტილები იგივე პრინციპით, მიმდევრობით და იმ წერტილებში ჩავამაგროთ ტექსტი. Ასე მაგალითად, მოდი გამოვიძახებ ხელმეორედ იგივე ბრძანებას, ოღონდ 3.7-ის ნაცვლად მოდი ავიღოთ 3. აი ეს ცენტიმეტრი ავიღოთ. ოღონდ ესენი მოდი დავნომროთ საათის ისრის მიმართულებით რო გადაინომროს, ამიტომ მოპრუნების კუთხეს დავუწეროთ მინუსი. Და ჩვენ შეგვიძლია ტექსტი ჩავჭიდოთ ამ წერტილებში, ეს არის სია L3. ჩვენ შეგვიძლია მიმდევრობით ავიღოთ მიმდევრობა ტექსტი ეს ტექსტი არის რაღაცა K, რომელიც შეიცვლება და ეს K უნდა ჩაიჭიდოს ელემენტ L3C-დან K ორ ელემენტს. ამიტომ დავწეროთ ძიმე ელემენტი სია L3 პოზიცია იქნება K და K იცვლება 1-დან 12-ამდე.
აი როგორც ხედავთ, ასეთნაირად ჩაეჭიდება ამ წერტილებში. Თუ ზუსტად გვინდა ამ წერტილებს დაეთქვას, მოდი ელემენტი L3 კას გამოვაკლოთ ცოტათი წერტილი 0.2 0.2. ამ შემთხვევაში ზუსტად იმ წერტილებს დაემთხვევა. Და ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ეს L3-ის სია დავმალოთ. Da ასეთნაირად მოხდება ციფერბლატების მიღება თანაბარ ნაწილად და ნაწილდა ჩვენ შეგვიძლია აი ამ ტექსტს შევცვალოთ შეფერილობა გავამუქოთ და შეგვიძლია ნებისმიერი ფერი მივცეთ ასევე შეგვიძლია უფრო საშუალო სიდიდის ამიღოთ რა თქმა უნდა ისრებისთვის ჩვენ დაგჭირდება წამების, წუთებისა და საათების მნიშვნელობები. ამიტომ შემოვიღოთ სრიალა. ეს სრიალა იყოს მთელი რიცხვი. დავარქვათ, აი ქართულადაც შეიძლება დავარქვათ, წამი, რომელიც შეიცვლება 0-დან 60-მდე. Animasyonu izlediğiniz için teşekkür ederim. Esit çami sriala. Modi gavak etot çami bir sisari. Hayır ogor gavak etot. Abi o trai met etili. Amşon trevashi mi abi rep noli sami etils. Das noli sami etili mene bu aburda tenis mehedit randeni saris. Წამი. Მოდი ვნახოთ აბა. ავიღოთ. მოაბრუნე. ჩვენ გვინდა მოვაბრუნოთ 0.3 წერტილი. 1 წამში წამების ის არის შემოbrunდება 6 გრადუსი. ვინაიდან 60 წამში შემოწევს 360 გრადუსი ან კუთხეს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია აი წამების რიცხვითი მნიშვნელობა გავამრავლოთ 6-ზე და ავიღოთ იმდენი გრადუსი. ესე იგი მოაბრუნე 0.3 წერტილი. რამდენი გრადუსითაც ვაბრუნებთ? ეს არის 6 გამრავლებული წამზე. მაგრამ არ დაგვავიწყდეს გრადუსი, ამიტომ შეგვიძლია გრადუსი გამოვიძახოთ. აი აქედა. დავსვათ მძიმე და რომელი წერტილის გარშემოც ვაყენებთ. ამ შემთხვევაში დავწეროთ ა წერტილი. Da თუ გვინდა საათის ისრის მიმართულებას იკვლეს, ამ შემთხვევაში დავწეროთ მინუს ნიშან. Მოდი ვნახოთ აბა რა გამოგვივა. Აი რაღაცა დეწერტილი დაგვისვა, რომელიც რა თქმა უნდა წამების მაჩვენებელი როცა გადაადგილდება, ეს შემოწევს ერთ სრულ კუთხეს. Ჩვენ შეგვიძლია დეწერტილი შევაერთოთ აწერტილთან, ამიღოთ მონაკვეთი. ამ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნებოდა თუ ავიღებ AB ვექტორს, რომელიც რა თქმა უნდა ის არს წააგავს AB ვექტორი. და ეს ვექტორი შეგვიძლია გავაფერადოთ ნებისმიერ ფერში, რომელიც ჩვენ გვინდა. აი დეწერტილი შეგვიძლია საერთოდ დავმალოთ. წამების ის არ შეგვიძლია ჩავუტოთ ანიმაცია. მაგრამ რა ხდება ამ შემთხვევაში, თუ ჩავატარებთ ექსპერიმენტს, აღმოჩნდება რომ ეს წამების ის არის ბრუნავს 6-ჯერ უფრო ჩქარა. თან წინ უკან რომ არ იმოძრაოს, ამიტომ შევიდეთ წამების თვისებებში. შევცვალოთ სიჩქარე 6-ჯერ ნაკლებად რომ იმოძრაოს.
და ამავე დროს ხევადის ნაცვლად გამეორება ამირჩიოთ ზრდადი. აი ნახოთაბა რა გამოგვივიდა და ჩვეულებრივ მოძრაობს წამების ის არის. ასევე შეგვიძლია ჩვენ შემოვიღოთ წუთების სრიალაც და საათების სრიალაც. Tutsa şekilde asetiram davak etti. Çetan nisbet şu tavda bir olur. Davak fiksir oldu. Tutebiz. Daha da samiş mi olur da? Hayır davak etti. Tuti. Dolu yok. Tavda bir olur. Nulis. Saati. Dolu ya. Nulis. Terokurski samotit ami gahte ba. Afiyet olsun. Tuti. Ertit muymatos. Da როგორც კი 59 და მე 60 წუთზე საათმა ერთით მნიშვნელობა მოიმატოს. ჩვენ შეგვიძლია ყოველ განახლებაზე შევამოწმოთ, ამიტომ შეგვიძლია სრიალას ფიცერებში შევიდეთ და ჩავწეროთ სკრიპტებში სკრიპტის წერა განახლებაზე თუ რა გააკეთოს. ესე იგი ამ შემთხვევაში დავწეროთ თუ პირობა წამი ტოლია ორი ტოლობა ლოგიკური მნიშვნელობა რა ხან არის 60-ის ამ შემთხვევაში წუთები ერთით უნდა გაიზარდოს წუთი ამიტომ დავწეროთ მნიშვნელობის არჩევა წუთი დავხადოთ წუთი დამატებული 1 და 2 7 ხუნდა იყოს წუთი შეგვიძლია დავაკოპიროთ ტექსტი Ctrl C და ჩავსვათ Ctrl V. თუ წამი მეტია ამ ტოლის 60-ზე. მაშინ წამი უნდა გავანულოთ. იქო 60-ი ხო არ დაიწერება. აიქო წამი უნდა გავანულო. ანალოგიურად უნდა მოიქცეთ წუთების შემთხვევაში. ამიტომ მოდი დავაკოპირებ ისევ ტექსტს Ctrl C Ctrl V ჩავსვათ თუ წუთი აღმოჩნდა 60-ის ტოლი მაშინ საათი უნდა გავუძალოთ 1 ერთეულით მნიშვნელობის არჩევა საათი საათი დამატებული 1 ამავე დროს თუ გადააჭარბებს ანუ 60 წუთი ხო არ დაიწერება ამიტომ მოდი დავაკოპიროთ ისიც Ctrl C Ctrl V ჩავსვათ თუ წუთი მეტია ტოლი 60-ზე მნიშვნელობის არჩევა წუთი გავანულოთ. ასევე როგორც კი 24 ან მეტი შეიძლება გახდეს ამ შემთხვევაში საათი უნდა განულდეს. არაფერი გასაზრდელი აღარ იქნება. ამიტომ მოდი დავაკოპიროთ და წუთის ნაცვლად უფროსურად IS ტექსტი დავაკოპიროთ ჩავსვათ და შევცვალოთ საათი თუ მეტია ან ტოლი 24-ზე მნიშვნელობის არჩევა საათი გახადოს 0-ის ტოლი
ეს რაც შეეხებოდა სკრიპტებს მეტი აქ არაფერი არ მოსახდება ჩვენ შეგვიძლია გავუშვათ ანიმაცია როგორც ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა წუთების და საათების ისრები ну რა თქმა უნდა თუ დავაკვირდებით წუთი რა სიჩქარით მოძრაობს ანუ ერთ წუთში შემოწევს 6 გრადუსიან კუთხეს. ამიტომ მე შემიძლია რაღაცა წერტილი მოვაბრუნო, როგორც წამების ისარზე. და 6 ჯერ წუთი გრადუსით მოვაბრუნოთ რაღაცა წერტილი. ეს წერტილი თუ წუთების ისარია, შეგვიძლია უფრო მოკლე გავხადოთ წამების ისარზე, ან როგორც წამების ისარი ქონდა, შეგვიძლია ისეთნაირად ავიღოთ. აი ნახეთ წუთების ისა გახდა მნიშვნელობა ერთი სკოლი. მოდი ავიღოთ აბათ და რაღაცა წერტილი მოვაბრუნოთ. შეტანისულში დავწეროთ მოვაბრუნო. ობიექტი კუთხე წერტილი. ობიექტი ამ შემთხვევაში იყოს 0 2.8 მიათედი რაღაცა 2.8 მიათედი და კუთხე რახან საათის ეს მიმართულებით ვაკეთებთ ამიტომ მინუსი დავუწეროთ წინ და 6 გავამრავლოთ წუთზე როგორ გრადუსი არ დაგვავიწყდეს და რომელი წერტილის გარშემოც ვაბრუნებთ. ამ შემთხვევაში ვაბრუნებთ ა წერტილის გარშემო. აი რაღაცა ც წერტილი გაგვიჩნდა. რა თქმა უნდა, აი ორი წუთი გაგვივიდა ამასობაში, ეს ც წერტილი შეგვიძლია ა წერტილთან შევერეთ, როგორც წამების ისარზე გავაკეთეთ. ავიღოთ ვექტორი. ეს ვექტორი იყოს ა ც და შეგვიძლია უფრო დავამსხვილოთ ეს ვექტორი. ესე იგი მოუნიშნოთ ვექტორი და შეგვიძლია გავამსხვილოთ. წერტილი შეგვიძლია დამალო. ასევე აღნიშნები და დიზაინზე ზრუნვა შეგვიძლია ბოლოსთვის მოვიპოვოთ. ასევე შეგვიძლია ავიღოთ საათების ისარზე. როგორც ახლა გავითვალისწინოთ, რომ 1 საათის მობრუნება გამოიწვევს 30 გრადუსიანი კუთხით მობრუნებას. ამიტომ შეტანისულში როცა მოვაბრუნებთ საათების ისარი როგორც კი ბრუნავს ამასთან მასზე გავლენას ახდენს წუთების ისარიც. ამიტომ გარკვეულწილად დაგჭირდება დაფიქრება იმაზე, თუ რამდენი კუთხით მოვაბრუნოთ საათების ისარი. მოდი დავწეროთ, ალბათ დავიწყოთ მოაბრუნე. ობიექტი კუთხე წერტილი, ობიექტი ახლა თუ გვინდა უფრო მოკლე ისარი იყოს, მოდი ავიღოთ მე 2.5 მიათედს სიგრძესას. და ეს ობიექტი იყოს 0 2.5 მიათედი წერტილი. ვაბრუნებ საათის ისრის მიმართულებით, ამიტომ მინუს ესე იგი 30 საათი რამდენიც არის და ამას დაემატება. ესე საათის ისარი როცა შემოწევს ერთ სრულ ბრუნს უნდა აგროვდეს 360 გრადუსი 12 საათის გასვლის შემდეგ. მაგრამ 1 საათის გასვლა რახან არის 65. ამიტომ აქ დაემატება 0.5 მიათედი წუთი. ოღონდ ეს ყველაფერი უნდა იყოს გრადუსებში. და
Atletiniz yarışıyor mu? Yani ne bir kanatsa geçerli. Yasit çekmedi ya şovayır tot. Vektorit. Da yasit ne bab? Saate biz sar. Saate biz isaret var. İbi satıyorsun ait otobüs isarma nahtomi bir arga getos. Çoğun şekvizliyem ame biz gaulinden savsakot ve metapabrivat vodurovdes otobüs isari nela. Ami satıyorsun ayakı nahtomskaz vikertepçüyem. Ես նախտեմ եմ իրում առատեթոս, շույն շեգմից լիապ, այդ ես ծեց էր դիրիմ, ումելից աղաց էպսի ծոթիտ մովաբրում էտ, էպսի ծոթիս ռիցխիտի միշնոլը վարացրով, դավամատեթ համաս, ծամեպսի դամոգ ինդելուլի Nolin teli etti mi ya teli zap. Yandım zap. Şimdi alter o taba. Zap. Ya. Şekilde çeşitli daha malot. Vektör şekilde ya zaman ortu almış mı bir? Ասև է ծրեց իր սատ չեգեց երամով կթաղնիշնվա, չեգեց լիարկվան դա հերձերի դավում ալոտ, ուղեղ տորսաց դամով ուրդը թաղնիշնվա, ացերտ իլի չեգեց լիարկ աղնիշնվա դամով ուրդոտ, դա դիթան տերտերի չեգեց լիարկ ուպտո� Agarda olu şekerin lobisi. Şöyle devam zadet. Aset ne edat? Saati. Ya şey gündü ya. Sipruli saat izgavad okup. Kudakçı da saat izgastor eba. Şöyle şey gündü ya. Şemovi gott. Şetanız kutu. Ve şetanız kutu ikos. Saati ya da kavşirebulu obyekti ya tıklamında ikonu da saattan meore gilaki meore masatva çetanis koti nikos suti ya da tıklamında da kavşirebulu ikonu da Ենտքվանդա չոն շեգվետ լի ասետներատ չեմով ու գոտ ծամե բիսկասաստոր է բելի չետանիս կուտից նագրամախ լամաս աղարգավոտիք է Ենտքվանդա չոն շեգվետ լի աշերի դետ այյան խութ է դիս պիս է դեպշի դա ստելշի այ ან ուտքը դակլեր սավեր էր, ասեր է մեորը շետ անուս կուտցած, ավեր է ուտքը դակլեր, դրա շեգվելի է պերզեց իրումը, այդ պոնուրի պերի ուգորի եկոս, պոնիս պերի ուգորի եկոս, դա ասե շեգվելի, Ասեր է որը կոտից շեգվիծ լիա պոնուս պերի ավիտչի կաղաց կանսվոր է բուլի, դա պոնուրի պերի անում մացերի ոս կավուշվատ դուրջի։ Ախլավ նախոտ ոգոր գաստոր գրպա,
Ay მაგალი თარტს არის 17 საათი, ჩავწერე 17, დავაწყაპე და გადაინაცვლა. დაიწუთები, მაგალი თარტს ჩავწერე 50, აი დადგა სასურველ ადგილას. ახლა როგორ შეიძლება, რომ ეს იქნება აი გასასწორებელი ყუთები, მე თქვა უნდა შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას დავამაგროთ ეს ყუთი, სადაც მინდა. შეგვიძლია შევამოწმოთ ნიშნულა. ეს იქნება ნიშნულა საათის გასწორება. დაკავშირებული იქნება ყუთებთან. შეტანის ყუთი პირველი და მეორე. ნახოთ როგორ იმუშავებს თქვენი ნიშნულა. ესე ჩავრთავ ნიშნულას. მოდი გავსინჯოთ წუთი 59-ზე როცა არის. როგორ შეცვლის? ჩამოვა თუ არა 00-ზე, როგორც კი წამების მაჩვენებელი აღწევს 60. როგორც ხედავთ, ახლა წუთების ის არის ნახტომებს აღარ აკეთებს, ვინაიდან წამების მოძრაობაც გავითვალისწინებთ ის მობრუნებაში. აი როგორც კი შესრულდა 60 წამი, წუთი განუნდა და საათმა ერთით გადაინაცვლა. ასევე ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ 23 საათსა და 59 წუთზე და ნახოთ როგორ შეიცვლება თუ გახდება 0000. თქვა უნდა ეს არის საათის გასასწორებელი ნიშნულა და არა მაჩვენებელი, ამიტომ მე ახლა შემოვიღებ ტექსტს, რომელიც დააფიქსირებს საათს, წუთს და წამს. მაგრამ ერთი რამ არის, რომ ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს ასეთი რამ, ვინაიდან საათის და წუთების მაჩვენებელი რიცხვები არის ორ ნიშნა, შეიძლება წინ დაგვჭირდეს ნულის ჩამატება, როცა ერთი ნიშნაა. აი გაანულა, როგორც ხედავთ. ამიტომ ასეთი ტექსტი შემოვიღოთ. რომ თუ პირობა, თუ ჭეშმარიტია, მაშინ რა გააკეთებს? თუმცა ძალიან მაშინ პირობა არის, რომ თუ საათი ნაკლებია მნიშვნელობით ათზე, ანუ ერთ ნიშნა თუ არის, მაშინ წინ დავწეროთ ნული. ესე იგი ნული სიმბოლო ბრჭყალებში დავამატოთ საათი და ბოლოში თუ გვინდა ორი წერტილით გამოიყოს საათი და წუთი, ჩვენ შეგვიძლია საათის მერე კიდე დავამატოთ ამას. ჩავამატოთ ორი წერტილი სიმბოლო. ეს რა თქმა უნდა ბრჭყალებში უნდა ჩაისვას. თუ მცდარია, მაშინ არაფერი არ დაამატოს, ანუ ცარიელი სიმბოლო. დამატებული საათი და დამატებული ამას ორი წერტილი. ნახოთ აბა რა გამოგვივა. აი ტექსტი პირველი გაჩნდა. ეს ჩვენ შეგვიძლია სასურველ ადგილას დავამაგროთ.
უფრო დიდი ზომისაც დავხადეთ. მოდი იგივე შეიძლება გავაკეთოთ წუთებზე. გამოვიძახოთ, აბა იგივე. ოღონდ საათის ნაცვლად დავწეროთ წუთი. წუთი. აი აქ საათის ნაცვლადაც წუთი. ნახოთ რა გამოგვივა. აი ესიც წუთები. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას წავიღოთ, აი გვერდზე მივადგათ. და ანალოგიურად შეგვიძლია გამოვიძახოთ ისევ. როგორ დავწეროთ წამი. როგორ რა თქმა უნდა ბოლოში ორი წერტილი აღარ გვჭირდება. ამიტომ ეს ორი წერტილის დამატება მოვაცილოთ. სამი და ბოლო ორი წერტილიც მოვაცილოთ. აი ესეც სამი. შე რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ აი ეს ტექსტი უფრო დიდი ზომის დავხადოთ. საშუალო ან უფრო დიდი ზომის. ან უფრო დიდი ზომის. როგორც გვინდა. ეს ის გავხადოთ აბა ძალიან დიდი ზომის. მივადგათ გვერდზე. და საათის მაჩვენებელიც იყოს დიდი ზომის. რომ მივადგათ გვერდით. ჩვენ შეგვიძლია თქვა უნდა ეს უფრო სრული გავხადოთ. ამ შეფერილობა შეუცვალოთ. ვიზრდოთ დიზაინზე. ჩვენ შეგვიძლია თქვა უნდა ერთი წრეწირი გარედან შემოვავლოთ. თუ 4 იყო რადიუსი, მოდი ახლა ავიღეთ რადიუსი 4.1. შეგვიძლია რა თქმა უნდა ამის ფერი იყოს განსხვავებული. შეგვიძლია ეს წრეწირი, რომელიც თავდაპირველად ავაგეთ, შიგნით დავაფერადოთ. თუ გარკვეულ შეფერილობა შეგვიძლია მივცეთ. როგორიც გვინდა. ასევე შეგვიძლია შემოვიღოთ ღილაკები, რომლებიც გააჩერებს საათს, ან ამუშავებს საათს. ესე იგი, ჩვენ დაგვჭირდება. მოდი შემოვიტანოთ რაღაცა ლოგიკური სიმბოლო. აი მაგალითსაც შემოვიღოთ რაღაცა ლოგიკური სიმბოლო. ჩვენ ასოს რა დაგვწერთ, დავწერთ აა. რომელიმე ასოს. ავიღოთ თავდაპირველად ჭეშმარიტი მნიშვნელობა. შემოვიტანოთ ღილაკი. ეს ღილაკი იქნება დაწყება, ან გაშვება, გაშვების ღილაკი. და ჩვენ ვუშვებთ ანიმაციას სრიალა წამების. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ანიმაციის დაწყება და დავწეროთ წამი. და ჩვენი აა შეგვიძლია გავხადოთ მისი საპირისპირო. ამ შემთხვევაში ეს არის ძახილის ნიშანი. აი ეს არის გაშვების ღილაკი. და ასევე შეგვიძლია გავაჩინოთ გაჩერების ღილაკი. მოდი დავწეროთ გაჩერება.
Certis animaciis dacteva. Çavcerot. Falls. Ანუ შეაჩეროს და შეგვიძლია AA გავხადოთ მისი საპირისპირო, ანუ შეუცვალოთ ამდენად დაწკაპებით. Რატომ გავაკეთე ესა? აი ორივე ღილაკი ერთდროულად რომ არ ჩარდეს. ჩვენ შეგვიძლია აი გაშვების ღილაკის თვისებებში თუ შევალთ. Რა თქმა უნდა სკრიპტში გვიწერია დაწკაპებაზე აი ეს ვარიანტი. Magram detaylı olsun rotsa gadala. Çalıtır olsun rotsa A adlı kınıda. Maşin gavuş des. Koluga çere biz gilaki. Gavuş des. İmşem tuvaşı. Rotsa Vekneba A asa sapi rispir. Adı amşem tuvaşı. Var opa. Gavuş zafot. A. Მოდი აბა რა გამოგვივიდა ვნახოთ. აი ახლა ჩანს გაშვების ღილაკი. როგორც კი დავაწყებთ, ჩდება გაჩერების ღილაკი. აი გაჩერების ღილაკს დავაწყებთ, ჩერდება და ჩდება გაშვების ღილაკი. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ადგილას რომ არის ერთ ადგილას შეგვიძლია გადავიტანოთ. Და ასევე ვიზუმებთ მათ შეფერილობაზე. ესე იგი შეგვიძლია საათი გავასწოროთ სასურველ დროზე. აი მე ჩავწერ ახლა 20 საათი და 35 წუთი. შეგვიძლია წამების ის არის დავუმალოთ. სრიალა. Და აი მხოლოდ დავტოვოთ ანალოგიური საათი და ციფრული საათი. შეგვიძლია სხვა დიზაინზეც ვიზუმირდოთ. როგორიც არის მაგალითად გაჩერების ღილაკის შეფერილობა. Ay şekerin de bağlı olduğu da polis köyü de golünü de. Asa ve rogort ki davat kapıya fıkat çere biz gilaz. Kaç de bak aşıyor biz gilaki. Da amşan kovaşı. Şevide tüy sebepşi. Peri. Polis peri. Bağlıçıyor. Konori peri. Yani tarzera yukos lüldü. Ese gaşveba gaşveps. Gros. Gaçereba ki gaçeps. Şimdi bu kadar tıkma oldu. Ragaça çerkeli yani. En çerkeli çavamam. Şimdi bu ziyasam. Ավი რაღაც წერტილი, აი აქ ავიღებ, ასეთ ხარეს. ავი რაღაც წერტილი. ეს წერტილი არის ეს წერტილი. ამიტომ აი გაშვების ღილაკის თვისებებში თუ შევალთ, მდებარეობა ავიღოთ და ჩავამაგროთ ეს წერტილში. ასე როგორც კი გაჩდება აქ გაჩერების ღილაკი, აი ესაც შეგვიძლია ჩავამაგროთ მდებარეობა ეწერტილში. ხოლო ჩვენი ეწერტილი შეგვიძლია დავმალოთ. Ben bunu saint eresiyorum kamu gibi de.
Çekilsin ya siperblat edeyim. Sıfa perşi cevap veriyordu. Han şehitli var ya, imen akati devam adı.